სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ დღევანდელ კვირა დღეს. დღეს იყო წაკითხული სახარებიდან უფალ იესო ქრისტეს საუბარი ახალგაზრდა რჯულის მეცნიერთან, რომელმაც კითხა მას: რა გავაკეთო, რომ საუკუნო ცხოვრება დავიმკვიდროო? უფალმა მას გაახსენა ძველი აღთქმის მცნებები: არა იმრუშო, არა კაცკლა, არა იპარო, არ მოიტყუო, პატივი ეცი შენს მშობლებს და ასე შემდეგ. ამ კაცმა მიუგო, რომ ამ მცნებებს ბავშვობიდან იცავს. მე მართალი ვარო ღვთის წინაშეც და ადამიანთა წინაშეც. და თუ ასე ფიქრობს, მაშ რატომ ეკითხება მაცხოვარს? თუ თვლის, რომ ასეთი მართალია და ყველაფერს იცავს. იმიტომ რომ გულის სიღრმეში მაინც ფიქრობს, მაინც იცის, რომ მას გონია, რომ ის მართალია დაწერილი რჯულის წინაშე, ამ რჯულით თითქოს მართლდება, მაგრამ რჯულის მიღმა არის კიდე უფრო დიდი სიმართლე. და რომ მხოლოდ რჯულის ასე ფორმალურად დაცვა არ არის საკმარისი. რომ საჭიროა რჯულის სულის გაგება, ჩაწვდომა აი ამ სულისა. იმისთვის, რომ ადამიანმა სასუფეველი დაიმკვიდროს. და ასევე მაცხოვარი მას ეტყვის, რომ თუ გინდა რომ სრულყოფილი იყო, თუ შენ ყველაფერ ამას იცავ, მაშინ მიატოვე შენი ქონება და მე გამომყევიო. ეს კაცი მდიდარი იყო მატერიალურად, მაგრამ ამის გარდა, ძვირფასო ძმებო და დებო, იგი მდიდარი იყო თავის თავზე დიდი წარმოდგენითაც. თავისი სათნოებების, თავისი სიკეთის შეგნებით იყო მდიდარი. მას ეგონა, რომ ყველაფერი შეასრულა ღვთის წინაშე, ადამიანთა წინაშე და მართალია. და აი უფალი ამბობს, რომ მათ შორის ასეთი სიმდიდრეც უნდა მიატოვოს ადამიანმა. თუ ამას არ იზავს, სასუფეველში ვერ შევა. აი ასეთი საოცარი დიალოგია. მაშასადამე ღვთის სასუფეველი ეს არის სიყვარულის სასუფეველი. ურთიერთსიყვარულის სასუფეველი. და მისი კარი იხსნება მხოლოდ იმ ადამიანთა წინაშე, ვისაც სიყვარულის გარდა სხვა არაფრის იმედი არა აქვს. ვისაც გონია, რომ თავისი სიმართლით და დამსახურებებით შევა სასუფეველში, იმას იქ არასდროს არ მიიღებენ. ვერასდროს დაიმკვიდრებს ის სასუფეველს. იმიტომ რომ სასუფეველი ღვთისა ეს არ არის კანონების და დამსახურებების სასუფეველი. ეს არის ღვთის მოწყალების და ღვთის სიყვარულის სასუფეველია. და თუ ადამიანს გონია, რომ მისი დამსახურებების გამო მიიღებენ და მიიტანს იქ თავის სიმართლეს და უფლებებს და რომ მას უფლება აქვს მისი დამკვიდრების, ასეთი ადამიანი სასუფეველში ვერასდროს ვერ შედის. არამედ მხოლოდ ის, ვინც ფიქრობს, რომ არანაირი უფლება არა აქვს სასუფევლისა, არანაირი დამსახურება არა აქვს და არაფრით ღირსი არ არის. აი ასეთების წინაშე იხსნება ძვირფასო ძმებო და დებო სასუფევლის კარი. აი ამრიგად ეს უნდა ვისწავლოთ ჩვენ. უარი ვთქვათ ასეთ სიმდიდრეზე, იმიტომაც ამბობს დღევანდელ სახარებაში მაცხოვარი, რომ მდიდარი ვერ შევა სასუფეველში. არ არის აქ მხოლოდ მატერიალურ სიმდიდრეზე საუბარი. არამედ უნდა ვეცადოთ მოვიპოვოთ აი ეს სულის სიგლახაკე, რომელზეც უფალი ამბობს, რომ ნეტარ არიან გლახაკნი სულითა, ამეთუ მათი არს სასუფეველიც ათა. როდესაც ჩვენ კარგი გაგებით დავგლახაკდებით, გავხდებით უმწეონი აი ამ გაგებით, რომ მხოლოდ ღვთის წყალობის და სიყვარულის იმედი გვექნება, მეტი არაფრის. აი მაშინ დამკვიდრდება ჩვენშიც და განივრცობა ჩვენს ირგვლივაც სასუფეველი ღვთისა, რომელსაც ჩვენი ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.